ציפיתם בשביל אישי תרצה התגצוץ כפיסבנדה כמו איכואן אספטר הקוקו מגרם צוצוץ כמו ארצ'נדה צוץ קיריצה קוץ קיסי არა მე ველოპარკი დეჩემ თერთად მოვიყო მეთქი არ მინახავს თქო რა ხო ამას თავი ტკივა აჩიკო მამისთან და რაღაცას წერს შენმა თავი ძმასთან არის გავსო და არ დავრეკავს მე აჩას უნდა შევყოთ და მარიამი იღებს და მარიამს და გინეკავს და ой მისი გაიტანოთ რა და ის შენ და ის შენ საგაიტანო ხერო მომაზე ხარენ აჩას აი რეკავ მოდი მოდი გვაჩვენებს და განახე ეგაო მოჩვენებს
ავიღოთ თუ არა? ისე გითხები ეს არის. უკვე მესამე ჯერ ვიყავ. არის. არის. წერ, ფიქას წერ, რა დროს ეგაა. და ეხა ვარ ვაკის პარკში. მომეც და მირაკოს რა. და მირაკერა და მირაკერა. ეხა ვარ ტოკის პარკში და უნდა ავიდეთ ბაკის პარკის დედასთან, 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 დედასთან.